მაგრამ ვიცით რომ 2006 წლიდან ჩვენ ამ სისტემის დაწინებით და ამ სისტემას კარგი რამე თუ გააკეთა და ცუდი რამე თუ გააკეთა პასუხისგებლობა თქვენ გეკითხება და ჩვენ ვფიქრობთ რომ ცუდი პროექტი იყო ჩვენ გთხოვთ და მოწოდებას ვაკეთებთ ეს მოამზადოთ უნივერსიტეტი თავისუფალი დემოკრატიული არჩევნებისათვის და ჩვენი მოლოდინია ის რომ რექტორის პირველად უნივერსიტეტის ისტორიაში რექტორის მოვალეობის შემსრულებელი არ გახდება მერე ისევ რექტორი შეიძლება მეც შევყვეთ, თქვენ შეგყვეთ ლაპარაკს, ესეც საუბარი ჩვენ კიდე გვხვდება პარასაკურველია. მე დღეს ტელევიზიებს მივეცი ინტერვიუ, ძალიან მე მგონი გასაგებად ვილაპარაკებ. ლექტორის მოვალეობის ნებისმიერი კანდიდატი ამ და ასე ვთქვათ არჩევნებში დღეს გამარჯვებული, ვინც არ უნდა ყოფილიყო, უმთავრესი ფუნქცია, უმთავრესი მოვალეობა არის ის, რაც ჩამოაყალიბე ხო შენი მეგობრების აღზრდასთან დაწინებული ვარ, რომ მოამზადოს უნივერსიტეტი იმისთვის, რომ უნივერსიტეტმა მალე, რამდენად შესაძლებელია მალე, აირჩიოს ლეგიტიმურად ყველა წესის დაცვით უნივერსიტეტის ახალი რექტორი. ანუ ჩვენ გვაინტერესებს თქვენ რა მოლოდინი გაქვთ, რა გაწყობები გაქვთ? მოლოდინი რომ ეს თქვენთან ერთად თუ აპირებთ მე თვითონ არანაირი ასეთი განწყობა არ აქვს, მე ვარ მოწოდებული. არა, დაავადება ვიცით ხოლმე, მე რა დაგიძინე. აი აბა წინასწარ ესე უნდა დავამატო. არა, მაგასო ვეში. ხო, მაგრამ მე არ ვიცი რა იქნება ძირაღები შეთუდაც ისა რომ ეს ასე მოხდეს, მაგრამ მე არანაირი განწყობა ახლა ამაზე ლაპარაკი არ მინდა. მე მაგ განწყობა რომ ხალიდან ყველასთან ერთად, ჩემს კოლეგებთან ერთად, იმ ადამიანებთან ერთად, რომლებსაც დღეს ვე გამომიცხადეს ძალიან დიდი ნდობა, ახალგაზრდებო თქვენ ეს მე მგონი ვიცით რაღაც ნიშნავს. ნდობა არის და ამავე დროს უდიდესი პასუხისგებლობა. ურთულესი პერიოდი აქვს უნივერსიტეტს. დავეთანხმებით ამაში, რომ ამაზე რთული პერიოდი მე ნამდვილად არ მახსოვს ამ უნივერსიტეტში, მიუხედავად ისა, რომ ბატონო,
კვირი კაშვილი კვიტაიშვილი მორეთოი და არ გახსნა არა არ იყოს მამო სუ სხვა მიმართულებით არა დაძაბული რო არის სხვა სუ სხვა მიმართულებით მოკლე ჩვენ არაფერი მართველობი პერსონალურად ჩვენ არაფერი არ მე გიჩნდათ ამდენი ხანია და პერსონალურად მე სისტემის ნაწილი არის ყველანი რაღაც სისტემის ნაწილი რა თქმა უნდა ველოდებით რომ არჩევნებს ვამ დემოკრატიის არჩევნებს და ჩვენი ჩვენი მოლოდინია სტუდენტები, პროფესორები სპეციალისტები და ჩვენი მოლოდინია, რომ რექტორის მოვალეობის შემსრულებელი რექტორი არ გახდება. ეს ჩვენი მოლოდინია. თქვენ არ შეგეძლოთ. ამასობაში მე ყალოში ჩემი ჰოლდე და და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა იმისთვის რომ დღეს ასე ვთქვათ გაგებით მომეკიდეს ჩვენ ძილეთქომას არაფერი პირადული მხოლოდ საქმე ახავას გასაკვირველია ჩვენ კიდევ ბევრჯერ ბევრჯერ შევხვდებით ერთმანეთსაც უბრალოდ იმედინათ რომ ჩვენი შეხვედრები იქნება საქმიანი და შედეგზე ორიენტირებული დიდი მადლობა კარგად იყავით